Wow! Zimi aici, băi! Ia mă, ce? Da, pe urgere ar dau într-o evit. Aram bobena ar apresa să ieși. Co ta si schlimo diso? Ogesal mebit megobrebo, vinc cina epizod sukura, moto mogza urobaze, dartsmunebuli var elodit rom meore natseli daidebuda akhla. Minda gagitsruot imedebi, meore natseli ikneba am epizodchi ogond chveni championatis Kavkasiis tasi tsriuli rbolashi meore etapis shesakheb ikneba. Tumtsa dagavshvidert da mogza urobaze ikneba meore natselits da mesame natselits. La ce e heba dreoandel epizod? Pirul națel și ihil auto. Da, hloi bit augustos, da, sa-ți pise ihotul sorat maxos, rode sa-ți pirul etap is șemdec, mi-u edit trec ze sau argișod, dat gar meore etap ze ucue. Isetic argișe de ghis date ba mindoda, dar meșu de a meru iad ghilis fus brzola. Huteul sub umizneb-di, pirul viziti, heboda amortizatoris ca sorebas. Meda Lucas, auetit sau argișod, a că droi și am sirebaze sau bari arcopila, radgar odesat, ori sam cu irian și oaleț, a că te trecze, mere tulia, piruelive, misloaze, ragați cargi droda a pixiru. Cargat gasorebuli amortizatorii, nici n-au sau m-au luat automat urat droi și am sirebaze, dar n-ar ce su cu episod ce e hilot. Ehan, utxari kidet katzias. Street baroni. Anu mero gogo qopili qavi. Aseti iknebodi albat. Chevnairi kombinizonia tsia zustad. Chuentan samtsukharot gogoebi ishviatoba trekze. Magram Mainz area. Oklet, tormozi chadis bolonde. Ise ro khiltetmanebze medeba titebi. Da tan gasazlev, tan stilo pro da amokhroche, imtor saerto da gharichers. Zime baikia. Ai baron tsmovida. Ara. Abai, kateste. Da mi reakcie momitoi rogori. Nahot, nahot. Vlogshi mohtebit. Ofsit.
მოგახსენებათ რბოლისთვის მომზადება იაფი არ ჯდება და წლევანდელი სეზონი ჩემი და ჩემი გუნდისთვის ისეთი საინტერესო არ იქნებოდა, რომ არა კომპანია გეზმოტორსი, რომელიც MotoGP-ის ოფიციალური სპონსორის ლიქვიმოლის წარმომადგენელია საქართველოში. ამავდროულად მინდა გაჩვენოთ გეზმოტორსის დიღმის ფილიალი, რომელიც განსხვავებული კონცეფციითაა შექმნილი და ლიქვიმოლის ნებისმიერი საწყებსაპოხე მასალის შეძენას შეძლებთ თქვენი მოტოციკლის თუ ავტომობილისთვის. Კლეთ კიდე წავეთამაშეთ ამორტიზატორს, ლუკა დამეხმარა და ვნახოთ ახლა რამეს ხოღობას თუ ვიგრძნობ. ასე გულიანად არ მივარჯიშია რამდენი ხანი. არ მისთვის ერთგვარად. ვიცი რო არ გესმის. მაგრამ რეაქციაზე გეტყობოდა რომ ძალიან გაგისწორდა კი. ვა. ძიმეა ის ბანკი, გამოჩო. ლევან, შენის მოგვიყევი დაკიდების სისტემა როგორია? ო დავით მოსიაშვილმა გამისტორა. მოკლედ დევი ბოსის ქართველი ვარიანტი ხარო. ბიჭო, კარგი გახთა უფრო. როგორც ხედავთ, მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა ვარიანტებს ინჯეთ, ვეძებდით ოპტიმალურ პარამეტრებს და ბოლოს როგორც იქნა, ვიპოვეთ და გასწორდა სარბოლოდ ჩემი ამორტიზატორი და ამ სწორებაში თამაში ორი წამით კიდე გავაუჯობესე თურმე ჩემი საუკეთესო დრო, რაც არის ძალიან კარგი. ასე რომ ის მისია და მიზანი, რაც ქონდა იმ დღეს, შევასრულეთ და შემდეგი ვარჯიშები დაიგეგმა აგვისტოს მეორე ნახევარში, რომ 10 სექტემბრისთვის მომზადებულიყავი კარგად. გლავინდებურად ჩვენს არს გვერდში უდგას მაღაზია მოტოგარაჟი. ეს არის ადგილი, სადაც უპრობლემოდ მოემსახურებიან თქვენს ორთვალა მეგობარს. აგრეთვე გვაქვს სიახლე და მოტოგარაჟი გახდა იტალიური პრემიუმ ბრენდის აკოსატოს ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე ადგილზე შეგეძლებათ საჭირო აქსესუარების შეძენა და სხვაგან წასვლა არ მოგიწევთ. მაღაზია მდებარეობს პოლიტკოვსკაიას იგივე ჯიქიას 8 ნომერში. დილამშვიდობისა ისევ მეგობრებო, ახლა არის დილის 9:00, 9:00-ზე უნდა ვიყო რუსთავში და მოკლედ წავედით, მოგიყვებით თუ რატო ვზიო ამაში და არა ჩემს ბაიკზე. და მიზეზი იმისა, თუ რატო ვზიო ახლა მანქანაში, არის ის, რომ ვარჯიშისთვის ვერ მოემზადე დრო არ იყო. როგორც იცით, ამის წინა ვიდეო იყო მოტოტურზე, მოგზაურობაზე და წინასწარ გეტყვით, რომ მაგ მოგზაურობის მეორე ნაწილში მოხდა რაღაც გაუთვალისწინებელი ინციდენტი, რის გამოც გადაიდო ჩემი ვარჯიშები ტრეკზე მისვლა დროში. თუ რა მოხდა ამას გაიგებთ, წინასწარ მეც არაფერს ვიტყვი და ჩემი ისედაც შეზღუდული დრო კიდე უფრო შეიზღუდა. მეორე მხრივ კარგი არის იმით, რომ რადგან
ივენთის ორგანიზატორი ვარ მეც, დავეხმარები ბიჭებს, უბრალოდ უკვე დავეხმარე მოსამზადებელ სამუშაოებში, ახლა ივენთის მიმდინარეობის დროსაც დავეხმარები და ბევრად უფრო ორგანიზებული იქნება ეს მეორე ეტაპი. აგერ თქვენც დარწმუნდებით, ვინც დაესწრება და ვინც ვიდეოში ნახავს. თუმცა რბოლის კადრები იქნება, სამწუხაროდ ჩემი ბაიკის ონბორდს ვერ ნახავთ ჩანაწერს. სხვებიც იყენებენ GoPro-ებს, თუ არადა ჩემს ერთ-ერთ კამერას დაუყენებ, რომელიმე მონაწილეს, ასე რომ ჩანაწერები რბოლის მაინც იქნება და მაგ კადრებსაც ნახავთ. იმედია, რომ მშვიდობით ჩაილის ყველაფერი და ბევრჯერ არ დავიმტვრევით. ნელას ვიადი, არ შეგაშალოს ხელი და საწოს რა თქმა უნდა ვასხავთ გალფში, რომელიც არის ჩვენი სპონსორი. წელს მეგობრებო, ვინც არ იცით, ბაზარზე უკვე ერთი წელია არსებობს ჩვენი ბრენდი Biker Toys-ი, რომელიც მოტოციკლეტის ხელსაწყოებს და ტუნინგ დეტალებს აწარმოებს. ამ ეტაპზე გვაქვს მოტო სტენდების ფართო არჩევანი, როგორც წინა, უკანა, მონო სტენდი და უახლოეს მომავალში ვაპირებთ კიდევ ახალი დეტალები, რომ დავამატოთ, უფრო მეტი არჩევანი გქონდეთ და ქართველმა მომხმარებლებმა, ბაიკერებმა შეძლონ უმაღლესი ხარისხის ქართული პროდუქტის შეძენა ხელმისაწვდომ ფასად და აღარ დაგჭირდეთ გამოწერა, ლოდინი და ასე შემდეგ. აგრეთვე მინდა მადლობა გადაგეხადოთ ყველას ნდობისთვის, რომ აირჩიეთ ქართული პროდუქტი, ვინაიდან დიდი პოპულარობით სარგებლობს ჩვენი ბრენდი ბაიკერებს შორის. უკვე დანარჩეს უკვე ტრეკზე ნახავთ რუსთავში და წავედით. ჩვენი რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომი. იმდენი ხანია ბოქსში არ ყოფილვარ. ჩემი რომელი ნომერია? და მეხუთე? გონი. ამის შემდეგ ტრადიციულად დაიწყო სამზადისი, დავარიგე ინვენტარი, მოვიდნენ მრბოლელები, მთავარი მარშალი, ბრიფინგი დაიწყეს, რა თქმა უნდა, და ვინაიდან მე მონაწილეობას ვერ ვიღებდი, ბრიფინგზე ჩემთვის საინტერესოს და ახალს არაფერს იტყოდნენ, ამიტომ კლუბის ფოტოგრაფთან ერთად დავიწყე კარგი ადგილების არჩევა სარბოლო კადრების გადასაღებად, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მონაწილეობას არ ვიღებ და კადრებიც არ გადამეღო, ამას ნამდვილად არ მოპატიებდით. და დარჩები თქვენ უკვე? არა, ჯერ ხოთ. რო გადავხტები და უზუმო გადავხტები. ძალიან დიდხანს არ მოგაწყდა. ახლა გველები არ და ფლად იყავით. აჰა, გასაგებია. გველები. კამერა შეგიძლია გაყო რა? ხო, ამაზე რო ვთქვი. იქენან შეიძლება? იქენან შეიძლება, მაგრამ აქ შეხედე, აი კი, აქენანაც კარგია. იქიდან გამოს. გასაგებია. მაგარი ადგილია. აქედან? შევილე, ჩავირბინო. აუ, ეს კაი, ეს კაი. ერთი აქ იყოს, ვсё. ხო, ერთი ის, ერთი ეს, ვсё. აი ლოკაცია. მზადებას მალევე მორჩით, მრბოლელების ტრადიციულად მოეწყნენ ფოტოების გადასაღებად და ამასობაში მოვიდა ჩემი მეგობარი ვიდეოგრაფი გიორგი ყვალაძე, რომელსაც თავისი სტუდია G-Spectre აქვს და ვისაც მოგწონთ ბაიკების, მანქანების ლამაზი კადრები მუსიკის ფონზე, შეგიძლიათ მისი YouTube არხზე გადახვიდეთ, შეუფასოთ ნაშრომი, გამოიწეროთ მისი არხი და მისცეთ სტიმული და იმედია გაისად ასეთი პროფესიონალები იქნებიან რბოლის გადაღებით დაკავებულნი და მე სხვა ბიჭებთან ერთად რბოლაზე ვიქნები კონცენტრირებული და აღარ მომიწევს კადრების გადაღება.
და სწორედ გიორგის მიერ გადაღებულ კადრებს იხილავთ ახლა, რომელმაც ვარჯიში და კვალიფიკაცია გადაიღო და ჩვენი არქის მაყურებლებს, ანუ თქვენ, საჩუგრად დაგვიმონტაჟა. Locațiaș uitulit aha, și am auzit exit mi-udiuart. Ar mogu a kitxam an canam, ca sa cuanat. Adgant aicța incidenti mohta, guazavat aicța, ericusit. Brot erti tuistin. Incidenti ma uida, axla kide incidenti. Satcania. Rau, ძალიან წაიქცა? არ დავინახავს, მაგრამ არ ვიცი. არა, მომენ არაფერს აციაში. ცოტა სისხლი მოდის, მომენ. ცოტა სისხლი მოდისო? ხო. ცოტა სისხლი მოდის. და სიტყვი. აგერია, არა ის ავარიები ტექსტი. ხო. ბიჭო, რა დროა ჩვენ? 55. 55? და მე რამდენად დგებ? Bolodan mesame. Bolodan mes. Anu me 4 poziție. O, ara. Tu mes. Mekhute. Aa. Mekhute, khove pirleli, meore mesame dganan robana da isa, aroch meore imis mere dgavar ra azeris. Dasagebi. Vremya kakoe? 51. Atlich. Erik, მე რამდენი მოგიწია დადგო? რატომ? ბოსტინა. არაქსთა მოკლედ ის. არა, ბიჭო, შეშინებული ვარ ძაქცები. ბიჭო, იცის ხო? შეშინება კანდებული 2-3 წამით სულა დავდი, ვერ მიდრე დავდი. ეგრე იცის. შენა დრო აჩვენე ბიჭო. ბიჭო, ნოლოთი ვაჩვენე ვარ. შედა მერე 05 უკვე საკვალიფიკაციო შემეშინა საბას რო. ანუ ბოლოდან მოგიწევს. ბოლო. ანუ ჩემი თვალეთ შეხედა რო. იმედია შესავი დავიძგე. იმედია. Yeah.
მოკლედ წარმოუდგენელი რბოლა იყო, ძალიან მაგარი, როგორც ნახეთ, ვულოცავ ბიჭებს ყველანი დაიხარჯნენ მაქსიმალურად, კონკურენცია გაიზარდა, რაც შოუს უფრო სანახაობრივს დაყურებას ხდის. ცალკე სიამოვნება მივიღეთ ჩვენ მაყურებლებმა. მართალია, მონაწილეობა მერჩივნა, რა თქმა უნდა, მაგრამ სხვათა შორის პირველად დავესწარი ტრიბუნიდან რბოლას და კარგი იყო, ცუდი არ იყო ნამდვილად, მომეწონა და გირჩევთ, რომ გაისად უფრო მეტრი მოხვიდეთ და მათ გასაგონად მინდა ვთქვა, ვინც ამბობს, რომ აი ტრიბუნიდან არაფერი არ ჩანს, ბაიკი პატარა, ბლა ბლა ბლა, ყველაფერი ჩანს ძალიან კარგად. ერთაერთი რაც შუა ტრიბუნიდან არ ჩანს, ეს არის სტარტ ფინიშის მონაკვეთი. ამის შემდეგ დაიწყო უკვე ლიტრიანების კლასი, თავარი შოუ, ასე ვთქვათ, კი 600-იანები საინტერესოა, მაგრამ ლიტრი არის ლიტრი. ამ კლასში ჩვენი გუნდიდან ორი მონაწილეა, ერთი არის ჭელო, რომელიც პირველ ეტაპზე ნუ ვერ გამოვიდა გარკვეული მიზეზების გამო და ერთვება მეორე ეტაპიდან, და ჩვენი მეორე მრბოლელი არის დავით რობანიშვილი, თავისი აპრილია RSV4-ით, რომელიც არის ლიდერი ჩემპიონატის და თავარი პრეტენდენტი ჩემპიონობის. ნახოთ. ანუ არ სამძლო ხოზია. დრასტიკურად ჩატარდება უკეთესი იქნება. ორი კომენტარი? ერთი ორი. ერთი ორი. ანუ მერი უნდა ელენ ფიო. არა უშ. Baba şen. Eri gadoitie gadoitie. აი წება 1000-იანების გამოსვლა. შევედით. დაიწყება უკვე რბოლა. მიდი ჯელო, მიდი. კარგი სტარტი. Oh!
კაჯი მე ვიდა მაგე დვანო Vano stuis tam tavda čempionati. Rato čempionati, a to dres tam tavda. Dres, dres. Hai sa ide gaga geta? Vano khelatze metlezit geta aprebitsi. Rama. Subframe-ი ეგ, subframe-ი. ეგ subframe-ი არა, თავარია ეს არის მთელი. Subframe-ი აფიყო. ჯანზე ხარ ბიჭო? ძალიან ხარ შეხვედი ხო? ბიჭო, ჩქარაც არ შესულო, პოსო ძალიან ჩავწექი რა და რა მოვიდა ეს მოტოციკლს, აი ტრაკი წავიდა, აქეთკენა მოვიდა და ეგრევე დამატრიალა ჰაერში ამოვიდა. აა, ჰაისაიდი გააკეთე ბიჭო? აი ჭელოს რაც მოვიდა დაახლოებით ეგეთ პონჩი მოვიდა. აუჩები. რო დავეცი. ხო არა, ბაიქს ეტყობა რომ გადანატრიალა. მარტო ფეხის გარდა ყველაფერი. ხო, ძალიან კარგი. გასვიზამთ რბოლა რბოლა და აქ რკინის კვერცხებია საჭირო. რაღა თქმა უნდა, ყველაფერი კარგად დასრულდა. ერთი შეხედვით ვანოს ბაიქს თითქოს სერიოზული დაზიანებები ჰქონდა, მაგრამ რეალურად ისეთი არაფერი. მალევე გააკეთა კიდეც. ელი არის BMW კიდევ უფრო მინიმალური დაზიანებებით გამოძრა. რაც ძალიან გამიკვირდა, სად მოდიხარ? გარაც თავარია რბოლელებს არაფერი არ ჭირთ. უბრალოდ ამ ინციდენტის განხილვა მოხდა რბოლის შემდეგ, რა თქმა უნდა, არსებობს ჩვენი ჩანაწერების გარდა ტრეკის ვიდეო კამერები და ვანო მიიღო ჯარიმა. ეგ იყო და ეგ, მეტი არაფერი.
გამწუხაროთ რობანაც გამოეთიშა რბოლას აქ აბაშიძის ბრალი არაფერი იყო მართალია გასწრება ზუსტად იგივე ადგილას იყო იგივე სტილში მაგრამ ნუ ადგილი დაუტოვა საკმარისი თუმცა მოხდა ის რაც მოხდა ამას ვეღარ შევცვლით ბაიქს კი სერიოზული არაფერი მოსვლია მალევე მწყობში მოვიდა დავითს კი ლავიწი დაუზიანდა და შემდეგ წლამდე ბაიკზე ვეღარ დაჯდება რაც ყველაზე საწყენი არის და შესაბამისად ჩემპიონატს გამოეთიშა ასე რომ ჩვენი გუნდიდან ჭელო დარჩა ჯერჯერობით ჩემპიონატში მხოლოდ სამწუხაროდ მესამე დასტარტვის კადრები უკვე აღარა მაქვს რადგან ვისაც ექშენ კამერა ეყენა სულ დაიმტვრა მაგრამ საკმარისი მეტი ვნახეთ დავიჯერეთ პრინციპში სულ 7 კაცი იყო და 3 დაიმტვრა და 4 კაცი დარჩა ამ 4-ს კი იზღა დარჩენოდა რომ უბრალოდ დაეფინიშებინათ და ჭელო მეორე ადგილზე გავიდა სხვათა შორის ულოცავ ყველა პრიზიორს პრიზიების გენერალური სპონსორი გახლავთ ტეგეთა მოტორსი და ბრაგული ძრავის ზედების წარმოებელი კომპანია მოტორი და სწორედ გამარჯვებას ამბობს მოტორის პროდუქცია გადაეცა სად არის ამოდის ადამიანები გამარჯვებას ამბობს მესამე ადგილის მფლობელი გახდა 1000 კუბატორიან მოტოციკლთა შორის ნომერი 3 ფარიდ ამბაჰოი აპლოდისმენტები მეორე ადგილის პოზიცია დაიკავა ნომერი 88 გიორგი ჩელიძე პირველი ადგილის ტიტული კი მოიპოვა ბოლას დაფის კარგაცნობი მარგიორგი აბაშიძე ყველაზე მშრალია და მხოლოდ მას აქვს შამპანური შხრაპი ნახო ჩელიძე თუ როგორ შვიდა და წნა და და რაც თავარია ჩვენმა წამოწყებამ გაამართლა ვითარდება ჩვენი ჩემპიონატი უფრო და უფრო მეტი მონაწილე ემატება ყოველ ეტაპზე აგრეთვე მეტი ადამიანი ინტერესდება ამით და მოკლედ ქმედითი ნაბიჯები გადაიდგა წელს მოტოსპორტის განსავითარებლად არ არის საოცრებელი ყველა მრბოლელი იყოს ან შეჯიბრში მიიღოს მონაწილეობა თავარია მივიდეს ტრეკზე იوارჯიშოს თავისი სკილები განავითაროს და ეს უკვე მიღწევა არის სწორედ ამისთვის და კიდევ ბევრი კარგი საქმისთვის არსებობს მოტოფედერაცია და ჩვენი სპორტული კლუბი GMC ფიქრობ ეს არის სწორი მიდგომა და ანუ როგორც შედეგებია ჩვენა ნიჭიერი ხალხი აღმოჩნდით ამ სპორტშიც ოჰო აი ექსტრემალ გონი ეს უფრო ექსტრემალური სახეობა ვიდრე ბაიკის მართვა და იმას ვამბობდი რომ ნიჭიერი ხალხი ვართ ქართველები გვიყვარს ეს ექსტრემალური სპორტის სახეობები და საინტერესო მომავალი გველოდება წინ დღეისათვის სულ ეს იყო და როგორც ყოველთვის დროებით